მე როცა სტუმრები მოდიან ჩემთან. გამარჯობა ანა. დიდი მადლობა. სად არის შენი შვილი? მგონი ერქვა ილია, ხო? უაიმე რა გაიზარდე ილია. გამარჯობათ, თქვენ ვინა ხართ? უი უი უი, არც კი მიცნობ მე აი მახსოვხარ, აი სულ ეგეთი პაწაწუნა. თქვენ გხედავთ პირველად ცხოვრებაში. არა უშავს, არა უშავს. მოდი ერთი გაკოც, როგორ მომენადე. შვილო, ნუ კულტურული იყავი. ვი სტუმრებთან და აკოცინეთ თავი მარიამი ბიცოლას. ამ ვიღაცას ვიმეორებ პირველად ვხედავ ცხოვრებაში. კოცინებ ჩემს თავს არავინ. კაცი ვარ მე, გაიგეთ, არ გაკოცინებ ჩემს თავს..